اخلص پنجل از تن اتگخر سیگارتی شنی ارتا درتی غامیس مگزوری قامت شیگداشی کشوام دینارتی خانت تا خیول لکس سراولی الیت پیلی سوریم تواریز دبنه لبس وارس قلبس نبیجه بگین دا داود فالو ورای ورتمانه چی ورده آرشه زل باشد ساکین دچوی مسکاو دس سبور تال ورتیچ آدرس خیام تلیچ آوچ آوازه وقتی خامیس بزرگ است ماست بس مکی اجی ویگات و چه ولو چه واس آپانه تبس ویگات زرتی تخلی دادی سواد اسپارکشی مخلص پنجر است هن تخر سیگارت این دانی سلیح پینا و تخنوم ورسات تم تایش توی آرشنی یال کنی میشد از شتگونه با تادل سموره و گیندا آوری و پاولی گتنه بس ارسا در تاوی دشنی آنه لکل گیندا مگر من از تپیلی سرر گبا را چینست کلیت آل دو بس سید بوده آگه ابراهام امید შვილებს გწირავ რეჟირაჟის და ზამთრის პოეზია კი მისამძიმრებს სიტყვად და ქარად ჩემს დამწვარა ლექსებს მეტაფორის სორმნელი ასტით ეკე უყურებ როგორ ტოვებ პოეტთა ქალაქს ჭადრის ფოთოლთა გამხმარ ფერებს მოედო ცეცხლი ახლა კი ხვდები რა ძალა აქვს პოეტის ფიქრებს უყურებ ცას და უჯავრდები ჩემს თავს რომ შევცდი რომ ჩემი სული ფერფლია და სადღაც შორს სიმღერს ან შეიძლება მე არა ვარ იმ ქალის შვილი რომელიც ლექსით მაძინებდა ზღაპრების ნაცვლად მაგრამ მე მაინც ამ ქალაქში ლანდივით ვივლე და ლექსებს დავწერ რომ დავიწერ თვალებით ფანცელს აბრაამივით შვილებს გწირა რიჟრაზე ზამთრის მეტაფორები მომწმობენ რომ ლექსი თვარავად რა უჭირს თუკი მეცხრე ზეცას ოცნებით აუცდი ეხომ პოეტთა ქალაქიდან ლექსივა თავად.